დიაბეტი, კიბო, გულსისხლძარღვთა დაავადებები, არტრიტი, ოსტეოპოროზი. ეს და კიდევ ძალიან ბევრი სხვა საშიში დაავადება შესაძლებელია გამოწვეული იყოს ერთი მარტივი მიზეზით. არასრულფასოვანი კვებით. მდგომარეობას, როდესაც ადამიანი არასრულფასოვნად იკვებება და მისი ორგანიზმი საჭირო რაოდენობით ვიტამინებს ვერ იღებს, ჰქვია კვების დეფიციტი. ჩვენს პლანეტაზე ადამიანთა გარდაცვალების 60% სწორედ კვებითი და რღვებით არის გამოწვეული. გამონაკლისი არც საქართველოა სამწუხაროდ. გაეროს ბავშვთა ფონდის შეფასებით, კვების დეფიციტი საქართველოში ქალებისა და ბავშვებისათვის დღემდე უდიდეს საფრთხეს წარმოადგენს. კვების დეფიციტი რო განმარტოთ და ყველასთვის რო გასაგები იყოს, ეს არ ნიშნავს საკვების ნაკლებობას. თუმცა ამასაც შეიძლება მოიაზრებდეს, შეიძლება მოცულობით არსებობდეს საჭმელი, მაგრამ ის არ შეიცავს ყველა იმ კომპონენტებს, რომელიც ასე მნიშვნელოვანია ადამიანის ორგანიზმისთვის. და თუ ეს გრძელდება ხანგრძლივად, უკვე ვითარდება კვების დეფიციტი. ეს არ არის საუბარი ერთი კვირის განმავლობაში, თუნდაც ერთი თვის განმავლობაში ამ საკვები ელემენტების ნაკლებობაზე საჭმელში. ეს არის ხანგრძლივად მიმდინარე პროცესი და შესაბამისად, როდესაც დიდი ხნის განმავლობაში გრძელდება ესეთი დეფიციტი, მივყევართ უკვე კონკრეტულ რაღაც გამოვლინებამდე, გამომდინარე იქიდან, რომელ კონკრეტული მიკროელემენტის თუ ვიტამინის ნაკლებობაზეა საუბარი. ფოლიუმის მჟავა ძალიან მნიშვნელოვანი ნივთიერებაა, მაგრამ სამწუხაროდ მისი მნიშვნელობის შესახებ ბევრმა ადამიანმა არ იცის. ფოლიუმის მჟავა იგივე B ვიტამინია და ამ ვიტამინის მიღება აუცილებელია იმისთვის, რომ ჩვენ ჯანმრთელი სისხლი გქონდეს. ხოლო მისი ნაკლებობა კი იწვევს ხშირ შემთხვევაში ანემიას. ანემია კი, როგორც ვიცით, სისხლში წითელი უჯრედების ნაკლებობა, რაც იმას ნიშნავს, რომ შესაბამისად ჯანგბადის გადატანა შესაბამისი რაოდენობით ვეღარ ხდება და ეს განსაკუთრებით აისახება ხოლმე თავის ტვინზე. ანუ ჰემოგლობინი დაეწიაო, ხო გაგიგიათ ეს ამბავია ზუსტად? ეგნების მიერ შემთხვევაში ძალიან ცუდია და თო, მაგრამ განსაკუთრებით სამხი ფათო ხდება ხოლმე ორსულობის დროს. ორსულებში ფოლიუმის მჟავის ნაკლებობა ნაყოფის თავისა და ზურგის ტვინის პათოლოგიებს იწვევს. ესენი არის ზურგის ტვინის თიაქარი, თავის ტვინის განუვითარებლობა, თავის ტვინის თიაქარი და კიდევ ასევე უამრავი პათოლოგია, რაც ძალიან ძიმე სანახავია ნამდვილად. მრავალი კვლევა ადასტურებს, რომ ფოლიუმის მჟავის სათანადო დოზით მიღების შემთხვევაში იმ დეფექტების რისკი, რომელზედაც ახლა ნინო საუბრობდა, 70%-ით მცირდება. დამეთანხმებით, რომ ეს ძალიან შთამბეჭდავი სტატისტიკაა. მე მგონი დავარწმუნოთ მაყურებელი, რომ ფოლიუმის მჟავის მიღება ძალიან მნიშვნელოვანია. ახლა მოდი ვთქვათ, რომელი საკვებიდან მიიღება ფოლიუმის მჟავა და ამ ვიტამინის რა დოზა გჭირდება ყოველდღიურად. ჩვენთან სტუმრად არის თაკო, რომელიც არის ორსულად და ამ დროს ძალიან მნიშვნელოვანია, როგორც უკვე აღნიშნეთ, ორგანიზმისთვის სწორი კვება და ფოლიუმის მჟავის საკმარისი რაოდენობით მიღება. განსაკუთრებით ეს არის ორსულობის პირველი ტრიმესტრი, ანუ სადღაც 15 კვირამდე, როდესაც ხდება ნაყოფის ფორმირება და განვითარება და ამ დროს მართლა ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ის ვიტამინი, რომელიც ლევანმა ახსენა და ეს არის ფოლიუმის მჟავა, საკმარისი რაოდენობით მივიღოთ. შენ რამდენი კვირის ორსული ხარ? ხო, ვარ 8 კვირის. და ფოლიუმის მჟავას იღებ? კი, რა თქმა უნდა, ვიღებ. იმიტომ რომ ვიცი, რომ აუცილებელია, როგორც ჩემთვის, ისევე ნაყოფისთვის. ძალიან კარგი. მაგრამ ის თუ იცი, რატომ არის მნიშვნელოვანი? ლოვანი ეს ფოლიუმის ბიო. იმიტომ რომ იცავს ნაყოფს დეფექტებისგან, ნერვული სისტემისთვის არის კარგი და კიდევ თუ არ ცდები, მოქმედებს გულ-სისხლძარღვთა დაავადებებსაც. სწორად თქვა, ადამიანმა ყველაფერი რა ის. ადამიანის ორგანიზმი ვიტამინებს თვითონ ვერ გამოიმუშავებს, ამიტომ ვიტამინი უნდა მივიღოთ საკვებიდან აუცილებლად. ამიტომ არის ძალიან მნიშვნელოვანი სწორად შერჩეული პროდუქტების მირთმევა, განსაკუთრებით შენ მდგომარეობაში, როცა კალი ორსულად არის. თუ იცი, რომელი პროდუქტი შეიცავს დიდი რაოდენობით ფოლიუმის მჟავას? მე მგონი რძე. რძე? კი, შეიცავს ასევე აი ეს მწვანე ფოთლები, ბროკოლი და ხორცი. ხილიც მართალი ხარ აბსოლუტურად. აქ წარმოდგენილი პროდუქტებიდან ყველა შეიცავს ფოლიუმის მჟავას. დაუცილებლად უნდა იცოდე, რომ კულინარიული დამუშავებისას ფოლიატების 50% იშლება. ამიტომ აუცილებელია, რომ უმიბოსნეული და ხილი მივირთოთ და არა მხოლოდ შემწვარი ვთქვათ და მოხარშული და თერმულად დამუშავებული. რა რაოდენობის ფოლიუმის მჟავა უნდა მივიღო იმისთვის, რომ მივიღო მე ოპტიმალური შედეგი? ანუ ფოლიუმის მჟავის დღიური ნორმა არის 400 მიკროგრამი, ნუ ორსულების შემთხვევაში ზოგადად შესაძლოა 600 მიკროგრამიც იყოს. აი დაახლოებით წარმოდგენა თუ გაქვს, რა რაოდენობის საკვები შესაძლოა შეიცავდეს 400 მიკროგრამ ფოლიუმის მჟავას. 400 მიკროგრამს? აი აქედა რა უნდა შეჭამო, რომ 400 მიკროგრამი მივიღო? ყველაფერი ერთთან. მე უფრო შთამბეჭდავი რაოდენობა მაქვს შენთვის მომზადებული, გინდა გაჩვენო. 400 მიკროგრამი ფოლიუმის მჟავის მისაღებად დაგჭირდება, რომ ყოველდღიურად მიირთვა აი ამ რაოდენობის საკვები.
4 დიდი ნაჭერი შემწვარი საქონლის ღვიძლი, ან აი ამ რაოდენობით, ანუ 19 ჭიქა ბარდა, ან 17 ჭიქა ფორთოხლის წვენი უნდა დავლიოთ, ან 200 საშუალო ზომის პომიდორი უნდა მივიხოთ. შეგიძლია ამდენი ჭამო? გონიჯობია, ისო გავაგძლო სმა პოლიუმის ჭავის. ხო, მე მგონი ყველაზე ღორმუცელა ორსულსაც კი არ შეუძლია ამდენი რაღაცის ჭამა ერთი დღის განმავლობაში. ხო, გეთახმები, რომ ამ ყველაფრის ჭამა ნამდვილად შეუძლებელია და ამიტომ ბევრად მარტივია, რომ ფოლიუმის მჟავა მივიღოთ დანამატის სახით, აი ესე, აბების სახით. ამ სახით მიღებულ ვიტამინს ორგანიზმი მარტივად აითვისებს და შესაბამისად შევავსოთ ჩვენი ორგანიზმის მოთხოვნილებას ფოლიუმის მჟავას. კიდევ ერთხელ უნდა აღვნიშნოთ, რომ ამ აბების მიღება რა თქმა უნდა არ ცვლის ჯანსაღყვებას და ამ პროდუქტებს, რომელიც ჩვენთან არის წარმოდგენილი. აი ესეც აუცილებლად უნდა მიიღოთ, თუმცა ძალიან კარგია დანამატის სახით ამ აბების მიღება, რომ არ ვიფიქროთ ყოველდღიურად თუ რამდენი უნდა მივიღოთ ეს საკვები, რომ ფოლიუმის მჟავის რაოდენობა იყოს საკმარისი ჩვენს ორგანიზმში. ბარდა რო არ გაგვახსენდეს ხოლმე ყოველდღიურად, ეს დანამატით მივიღოთ ტაბლეტები. ჩანდაცვის სამინისტრომ ერთი ძალიან კარგი პროგრამა შეიმუშავა, ფოლიუმის მჟავას ყველა ორსული ქალი უფასოდ იღებს. სამწუხაროდ, საქართველოში ორსულების დაგეგმვის პრაქტიკა ესე გავრცელებული არ იყო, ამჯერად ცოტა გამოსწორებას ექვემდებარება ეს მაჩვენებელი. ამიტომ ჩვენ უნიშნავთ ორსულების დაგეგმვის დროს აუცილებლად ფოლიუმის მჟავის დალევას ქალებს და სასურველია, რომ რეპროდუქციული ასაკში იმყოფმა ყველა ქალმა, რომელიც როდესმე მაინც გეგმავს ორსულობას, მიიღოს ფოლიუმის მჟავა 400 მიკროგრამი დღეში. და ამით თავიდან აიცილოს გსაშიში პათოლოგიები, რომლებიც შესაძლოა შემდგომში ნაყოფის განვითარებას მოყვეს. თაკო, დიდი მადლობა, რომ იყავით ჩვენი გადაცემის სტუმარი. მე მგონი მიიღე საჭირო ინფორმაცია ფოლიუმის მჟავასთან დაკავშირებით. არ დაგავიწყდეს მიიღო საჭირო საკვები და ჯანსაღი საკვები, მაგრამ შენ რახან გჭირდება ფოლიუმის მჟავის დამატებით მიღება, ამიტომ ნინოს დანიშნულება შეგიძლია გააგრძელოთ. თუ შეგიძლია ვნახოთ ვიდეო ამ პრობლემის უფრო გრძელვადიანი გადაჭრის შესახებ. ეს საკითხი უკვე დგება როგორც საზოგადოებრივი ჯანმრთელობის პრობლემა, ამიტომ უნდა შემოვიდეთ ისეთი რეკომენდაციით, რომელიც მოსახლეობის ძალიან დიდ ფენას მოიცავს. შესწავლილი იყო ის, რა არის ის პროდუქტი, რომელსაც მოსახლეობის ყველაზე დიდი ნაწილი მოიხმარს და ესეთი პროდუქტად გამოვლინდა პური. ამიტომ შესაბამისად რეკომენდაცია არის, რომ მოხდეს ხორბლის ფქვილში გარედან ამ მიკროელემენტების, ანუ რკინიუმისა და ფოლიუმის მჟავის დამატება. არ არსებობს მტკიცებულება იმისა, რომ ფორტიფიცირების გზით შერეულმა მიკროელემენტებმა სადმე გამოიწვია რკინის ზედმეტი რაოდენობით დაგროვება, ფოლიუმის ზედმეტი რაოდენობით დაგროვება, რომელმაც მოახდინა უარყოფითი შედეგები. მიდგომები ყველაფერი არის საზოგადოებრივი ჯანმრთელობისთვის, მოსახლეობის უდიდესი ფენისთვის და არ ვსაუბრობ კონკრეტულ ერთ ადამიანზე.